ბავშვები უფროსებისგან განსხვავებით საგნებსა და მოვლენებს უფრო ნათელ ფერებში ხედავენ. მათ განსაკუთრებული აზრი გააჩნიათ ყველაფრის მიმართ. და ხშირად ეს აზრი უფროსების მოსაზრებაზე უფრო ზუსტია. იმისათვის რომ გაგვერკვია რას ფიქრობენ ბავშვები ღმერთზე, სამშობლოზე, სიყვარულზე, ჩვენ 51 საბავშვო ბაღს ვესტუმრეთ. სამშობლო მითხარით. რომ უნდა ვიმუშავოთ. იდე ლოგაითელიე. ლოგაითელიე. სამშობლო არის ჩვენ სადაც ცხოვრობთ. რა არის შენთვის სიყვარული? დედას რა ხოტები? სიყვარული არის ადამიანი რო გიყვარს. ჩახუტება, ტოცნა. შენ როგორ წარმოგიდგენია რა არის სიყვარული? ყველაფერი უყვარს ადამიანს. სიყვარული არის ერთმანერთი რო გიყვარს. რა არის სიყვარული? რა არის და რომ გაიჩინო და რომ ყველას უყვარდე. მადლობა, აბა ისმე. ყველას რო ჩახოტობა უნდა. გობარი ნიშნავს რომ შენ გეთამაშება. რო გათამაშებე და არავინ ბავშვი რო არ გათამაშებს, ისინი გათამაშებენ. მშობლები ვინ არიან? ჩემთვის საყვარელი ადამიანები. ყველაზე მეტად დრო გიყვარს და რო გზდიან და რო ხანდახან რო მუცლით გატარებენ. აბა ვინ არის ღმერთი? ყველაფერს გისურვებს რაც იტყვი. შენ? და კეთილია და ჩაშია. იყვარს. ღმერთი არის. ღმერთი გვიყურებს ციდან. ღმერთი დამცველია. კიდევ ის ფინავს ჩაში და კიდევ ყველაფერს ასრულებს, რასაც იტყვი და კიდევ აი ხედავს როგორ ვიქცევით. ჩვენთვის ღმერთი არის უფალი. ღმერთი არის ბავშვების მამა. მთელი საქართველოს მამა.